ძაბვის ელექტროსადენებზე აშენებული ობიექტი ლომოურის ქუჩას კიდევ ერთი პრობლემა დაემატა რამდენიმე წუთში ქრონიკაში. ამორტიზებული გზები და მოსახლეობის პროტესტი. Საღამომშვიდობისათვის თქვენ უყურებთ ქრონიკას ხრეს ნახევარზე ახალ ამბებს ოფოს ერთვაძე გაგაცნობთ. ლომოურის ქუჩაზე ბოლო პერიოდში კიდევ ერთი საკითხი გახდა განხილვის თემა, ახალი მშენებლობა. როგორც ირკვევა ტერიტორიაზე, სადაც უშუალოდ კერძო ობიექტი შენდება, მიწისქვეშ მაღალი ძაბვის ელექტროსადენები გადის. შეიძლება ითქვას, რომ ეს ქუჩა არის მაგალითი იმისა, თუ როგორი არ უნდა იყოს ქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური მონაკვეთი, რადგან ეს ტერიტორია როგორც მძღოლებს, ასევე ქვეითებს ერთნაირად უქმნის პრობლემებს გადაადგილების დროს. მოსახლეობა ფეხით მოსიარულეებისთვის განკუთვნილი სავალი ნაწილის მოუწესრიგებლობაზე საუბრობს, მძღოლებს კი პრობლემას თვითნებურად დამონტაჟებული. ეგრეთ წოდებული ბუგაროკები უქმნის. ამის გათვალისწინებით ქვემო ქართლის ტელეკომპანიამ რუსთავის მერიიდან აღნიშნული ქუჩის რეაბილიტაციის პროექტი გამოითხოვა, რაც იწერება ქალაქის მართველი ორგანო და ვინაგებს პასუხს მოქალაქეების უსაფრთხოებაზე. თემაზე ქრისტინა ასლამაზაშვილი დავით ბადაგაძესთან ერთად მუშაობდა. ეს ლომოურის ქუჩაა, ქუჩა, რომელიც ცენტრალურ მაგისტრალს ქალაქთან აკავშირებს და სადაც დღეღამის ნებისმიერ დროს ინტენსიური მოძრაობა შეინიშნება. გზის ეს მონაკვეთი დასახლებული პუნქტის გარდა სკოლების, სამედიცინო დაწესებულებების და სპორტ დარბაზებთან მისასვლელ ერთადერთ ცენტრალურ გზას წარმოადგენს. თუმცა ლომოურის ქუჩაზე გადაადგილება უსაფრთხო არ არის. მოსახლეობის თქმით, ფეხით მოსიარულეთათვის განკუთვნილი ბილიკი ზოგ შემთხვევაში საერთოდ არ არსებობს, უკეთეს შემთხვევაში კი ის დაზიანებულია. ქვეითები ფეხით მოძრაობის დროს შექმნილ საფრთხეებზე საუბრობენ. ბავშვები გადადიან, გადმოდიან სკოლებია და უჭით ბავშვებს ამისისა. უწევთ გზაზე სიარული. რასაფრთხე შეიცავს ეს? და რა თქმა უნდა, სიკვდილიანობას რასაფრთხე შეიცავს? ბავშვი დაიტაკოს, აბა როგორია? საფრთხე მოჭარბებულია მაგ დროს, რა თქმა უნდა. შეიძლება შეეჯახოს მანქანა და ვებური შეფრთხილი დამთავრდეს. ვერი მოძრავი, იმიტომ რომ ვიწრო გზა და მაინც შიში გაქვს, არ დაგეჯახოს მანქანა. ანუ აუცილებელია ტროტუარის გაკეთება. საჭიროა კი, მაგრამ მოხერხდება ახლა ნახეთა რა ხდება. რატომ შეიძლება რომ ვერ მოხერხდეს? გახედეთ რა, მშენებლობებია, ოფისებია, რესტორნებია. ზოგი ისე გიჟივით დადის, რომ საშიშია, ნამდვილად თუ იქნება ძალიან კარგი იქნება. განსხვავებული პოზიცია აქვს რუსთავის მერიაში. ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანიამ ქალაქის მართველ ორგანოს რამდენიმე კვირის წინ წერილობით მიმართა, სადაც ტელევიზია მერიიდან ლომოურის ქუჩის პროექტს ითხოვდა. მერიის მიერ გადმოგზავნილ წერილში ნათქვამია, რომ აღნიშნული ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები 2007 წელს განხორციელდა და მაშინდელი პროექტი ტროტუარების მოწყობას არ ითვალისწინებდა. როგორც ჩანს, წინამთავრობამ ფეხით მოსიარულეების არსებობა ვერ ან არ შეამჩნია და პროექტით სხვა ინტერესების საფუძველზე დაგეგმა. მერიის მიერ გადმოგზავნილ წერილში ნათქვამია ისიც, რომ 2012 წელს მერიამ ახალი ხელშეკრულება გააფორმა და ლომოურის ქუჩაზე მარცხენა მხარეს ტროტუარები მოაწყო. თუმცა ეს ის შემთხვევაა, როცა გაგონილს ნანახი სჯობს და ფაქტიც სახეზეა. ფეხით მოსიარულეებისთვის განკუთვნილი ბილიკი ლომოურის ქუჩაზე აქ სრულდება და იწყება კერძო საკუთრება. ამის შემდეგ ფეხით მოსიარულეებს გზის გასაგრძელებლად სავალ ნაწილზე უწევთ გადასვლა, რაც მათი თქმით გარკვეული საფრთხეების შემცველია. ლომოურის ქუჩა დისკომფორტს ქვეითების გარდა მძღოლებსაც უქმნით. ამ ტერიტორიაზე არსებული თვითნებურად დამონტაჟებული ხელოვნური შემაფერხებლები ავტომობილების მფლობელებისთვის პირდაპირი და აირიბი მნიშვნელობით თავსატეხს წარმოადგენს. მძღოლები ამბობენ, რომ აქ მოძრაობა უსაფრთხო არ არის და რომ თვითნებურად დამონტაჟებული ხელოვნური შემაფერხებლები ავარიების მიზეზი ხშირად გამხდარა. ქვემო ქართლის ტელერადიო კომპანიამ აღნიშნული თემის გარშემო სიუჟეტები არაერთხელ მოამზადა და მძღოლების პოზიციაც არაერთხელ დააფიქსირა, თუმცა დღემდე შესაბამისი უწყებებისგან ფაქტზე რეაგირება არ მომხდარა. ჩვენ მერიას თხოვნით მიმართეთ, რომ შემაფერხებლების დემონტაჟს ტელეკომპანია საკუთარი ძალებით უზრუნველყოფდა, თუმცა მერიისთვის არც ეს წინადადება აღმოჩნდა მისაღები. შედეგად კი მძღოლები ზარალდებიან. ვაიმე, საშილად, საშილად. აი რა პრობლემებს ქმნის? ანგრევს მანქანას. კები მოძრაობაში ხალხს რამდენად გიშლით? ძალიან გიშლის. ბუგაროკი საჭიროა გენაცვალე, მაგრამ ნაიყვეს თავის სტანდარტები შესაბამისობაში. იმ სიმაღლეა რომ ვანგრევთ მანქანებს. დააყენონ, ის ხო არის სპეციალური. უნდა მოგვარდეს, ესე არ შეიძლება ვანგრევთ მანქანებს. ხამე ჩანს. ხამე ახლა მე ახშირა დავდივარ და ვიცი უბრალოდ და. თუნც არიცის, ბევრი გადაფრენილა.
Ломоурис кучазе კიდევ ერთი განხილვის თემა ახალი მშენებლობა. Როგორც ირკვევა, ამ ტერიტორიაზე მიწისქვეშ კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას კუთვნილი მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი სადენები გადის. ენერგოპროში აღნიშნულს ადასტურებენ, თუმცა აცხადებენ, რომ ობიექტის არსებობა სადენებს ხელს არ უშლის. მათი თქმით, მშენებლობა კომპანიასთან შეთანხმებულია და ობიექტი ზომების დაცვით შენდება. თუმცა ენერგოპროში იმ ციფრსაც კი ვერ ასახელებენ, თუ რამდენი მეტრით არის დაშორებული ელექტროკაბელები ობიექტის პერიმეტრიდან. მიმდებარე ტერიტორიაზე კი ვადასტურებ მშენებლობის დაწყების წინ იყო ამაზე საუბარი ჩვენ შეფთხვით და მშენებლობა დაიწყო ისე რომ ანუ კაბელებს ხელს არ უშლის. ანუ რამ დაახლოებით რამდენი სანტიმეტრით ან მეტრით არის ეს? კაბარიტი დაცულია, ანუ ეს მშენებლობის დაწყება მოხდა ჩვენთან შეთანხმებით. თავიდან იყო პროექტი გაკეთებული, თუმცა პროექტი გაკეთებული ისე რომ შესაძლოა ხელი შეეშალა და მოხდილიყო ზუსტად იმ ადგილას, სადაც ჩვენი სადენები გადიოდა, თუმცა შემდეგ მოხერხდა შეთანხმება და დაახლოებით ზუსტად მეტრაჟით ვერ გეტყვით, თუმცა შესაბამისი გაბარიტები დაცულია, როგორც რამდენიც უნდა იყოს დაშორებული ვთქვათ მშენებლობა, ამათ ეს ფრის მშენებლობა და მაღალი გადამცემის ხარჯები. ანუ თქვენ გამორიცხავთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ვთქვათ დაზიანება მოხდება ამ კაბელებზე, ამ შენებლობა, ამ შენობა საფრთხე არ დაემუქრება არანაირი? შემოგარგო, ეხა ის გეტყვით, რომ იმ გაბარიტები დაარღვეული არ არის. თუ ეხლა ხელოსანი და მუშა მივა და იმათ სხვა ადგილად გაბულღავს და იქნება, ამას მე ვერ გამორიცხავ. ამ ქუჩის მაგალითზე ჩანს, რომ მოქალაქეების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე არავინ იღებს. ეს იმითაც დასტურდება, რომ ქუჩის დასაწყისში ბუნებრივი აირის მილის გაყვანის დროს ქუჩა დააზიანეს, შემდეგ რეაბილიტაცია ჩაუტარეს, თუმცა უხარისხოდ. ეს ქუჩა ქრონიკის ობიექტივში არაერთხელ მოხვდა და არსებული პრობლემების შესახებაც უამრავ ჯერ ითქვა. თუმცა დღემდე მათ მოგვარებაზე მუშაობის დაწყებას საქმით თუ არა სიტყვითაც არავინ ცდილობს. მიუხედავად იმისა, რომ რუსთავში შიდა გზების გარკვეული რაოდენობა მოწესრიგდა, არსებობს ისეთი უბნები, სადაც გადაადგილების პრობლემა ისევ არსებობს. მოსახლეობის პრობლემებს ქრონიკის საინფორმაციო სამსახურის წარმომადგენლები გაეცნენ. სიუჟეტზე ნინო ბერიძე და ირაკლი თელაურიძე მუშაობდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში შიდა გზების დიდი რაოდენობა უკვე მოწესრიგდა, არსებობს გარკვეული ქუჩების ჩამონათვალი, რომელთა მოწესრიგებაც ამ დრომდე ვერ მოხერხდა. ბალანჩივაძის ქუჩაც მათ შორისაა. ტერიტორია, როგორც ადგილობრივები ყვებიან, კომუნისტების პერიოდის შემდეგ არ შეკეთებულა. მოსახლეობა მისი რეაბილიტაციის აუცილებლობაზე საუბრობს და აღნიშნავენ, რომ ქალაქის განვითარებისთვის შიდა გზების კეთილმოწყობა მნიშვნელოვანია. როგორც ისინი ჩვენთან საუბრისას განმარტავენ, მოსახლეობის მიმართვისა და ბევრი დაპირების მიუხედავად, შესაბამისი სამსახურიდან რეაგირება ამ დრომდე არ მომხდარა. ჩანს, რომ არაფერია გაკეთებული და ვერც ვიტყვით, ხო? მაგრამ გააკეთებენ, რა ვიცი. ასე ხანი ესეთი მდგომარეობა. ძალიან დიდი ხანი, რაც კომუნისტები წავიდნენ, მას შემდეგ და რაც იყო გაკეთებული, მე აკავრობას ხელი არაფერს შეხებია. რომ გავდადება, შემოსავალი აღარ არის, უკვე თმა არის ასე. აქ ვერ მას ვერ შემოდის ადამიანი და მაშინები ვერ შემოდის. რამდენჯერ ვუთხარით მერიას და იმას, რომ მოვხედეთ ეს, რომ გავდა, როცა დარია და იმაში მოდიან და ავდარში კაცი არ მოდის აქ. მსგავსი სიტუაციაა მეთორმეტე მიკრორაიონში არსებული ყოფილი 95 ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზეც. მოწესრიგებელი გზის სავალი ნაწილი ფეხით მოსიარულეთათვის დიდ პრობლემას წარმოადგენს. ადგილობრივების განცხადებით, ტერიტორიაზე გადაადგილება განსაკუთრებით რთულია ზამთრის პერიოდში. მათი თქმით, მთელი დღის განმავლობაში აქ გადაადგილება ბაღის და სკოლის მოსწავლეებს უწევთ. ტერიტორიის მოწესრიგებას ისინი შესაბამის სამსახურებს თხოვენ. რას თავი მახსოვს, ასე ასო. თუ ერთი პატარა წვიმა და მორჩა ტალახია. აი არა და სკოლის ბავშვები ბაღში რომ იყავთ მშობლებს აი რა დღეში ხედავ და ამოსული მოთხოვული ბავშვები მიდიან სასწავლო დაწესებულებებში. ზამთარში არის და იმ წვიმაში, იმ ტალახში აი ერთი უბედურობა არის, აი ძალიან ვარ დატანჯულები, ძალიან. არანაირი ტრანსპორტი არ შემოდის აქამდე. დიდი ხანია ეს მდგომარეობაში და ზოგადად თუ მიმართეთ შესაბამის სამსახურებს, რომ ეს კი მიმართეთ, თვითონ ხრეში უნდა დაეყარათ, ხრეშის მერე დავაგებთო გზას და არანაირი არაფერი არ ყოფილა იმის მერე.
ქალაქის ინფრასტრუქტურის სამსახურში განმარტავენ, რომ შიდა გზების კეთილმოწყობა მომავალი წლის ბიუჯეტშია გაწერილი. სამსახურის ხელმძღვანელის თქმით, ამ ეტაპზე შიდა ეზოების მოწესრიგებისთვის საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. რაც შეეხება ზემოთ აღნიშნულ ქუჩებს, ალეკო ნავროზაშვილის განმარტებით ქალაქის თვითმმართველობა მათ რეაბილიტაციას შეძლებისა და გარეთ მომავალ წელს უზრუნველყოფს. ბალანჩიოძის 8-10 და ასე შემდეგ ეზოების მოწესრიგების საპროექტო დოკუმენტაცია იქნება შემდგომი ეტაპი უკვე, ანუ ფიქრობ რომ მომავალ წელს აუცილებლად მაგ ტერიტორიამდეც მივალთ რა. რაც შეხება 35 ყოფილი 35 ბაღის შენობის მიმდებარე ტერიტორიაში და კვარტალური გზების კეთილმოწყობა მოხდება თუ არა? ვიცნობთ მაგ პრობლემას. ჩვენ სამსახურს უკვე შესწავლილი აქვს, ახლა მზადდება სახარდაღრიცხვა დოკუმენტაციას სატენდეროდ ვამზადებთ. სავარაუდოდ მომავალი წლის 16 წლის ბიუჯეტიდან გამოცხადდება იგივე საპროექტო დოკუმენტაციის შესყიდვა. შიდა უბნების მსგავსად ქალაქის რამდენიმე ცენტრალურ ქუჩაზეც მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურაა. ხშირ შემთხვევაში კი დაზიანების აღმოფხვრის მიუხედავად პრობლემები ისევ რჩება. როდის მოხდება აღნიშნული პრობლემების მოგვარება, კონკრეტული დრო უცნობია. მესხიშვილის 9 ნომრის მიმდებარე ტერიტორიაზე გარე ვაჭრები აღარ არიან. ზედამხედველობის სამსახურის ინსპექტირება შედეგიანი აღმოჩნდა, რომელიც მხოლოდ ამ ქუჩაზე მოვაჭრებს შეხო. თუმცა ეს პრობლემა ქალაქის სხვა ცენტრალურ უბნებშიც მწვავედ დგას. მოვაჭრები აცხადებენ, რომ შესაბამისი სამსახურისგან გაფრთხილება რამდენჯერმე მიიღეს, თუმცა ისინი მძიმე სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე ტერიტორიის დატოვებას არაპირებენ. აკრძალულია, მაგრამ რა ვქნათ, საწავიდეთ. 4 შვილი მყავ, ბავშვები დღის ცენტრში მყავს. 7 ლარზე ვმუშაობ, რა გავაკეთოთ? მარტო ვარ, ხმარი არ მყავს, არავინ არ მყავს. მაშინ უნდა ვიმართოვო, მოთხოვობაც აკრძალულია. მაშინ უნდა მოვიპარო, ისიც აკრძალულია, რა ვქნათ? კიშლია. გასკე უბნებიან. 500 ლარი ჩარმა ექნება, არ დადექითო. აბა რიცხოვრობ, მარტო პენსია? სახალბილო რო არა, ფაქტია რო ცენტრია ქალაქის და მეც არ მომწონს, მაგრამ რა ვქნათ? მეგობრობის გამზირზე არსებული წარწერა ჩვენს ქალაქში ერთადერთია. სახელწოდება, რომელიც რამდენიმე თვის წინ განათეს, ნელ-ნელა ქრება. შესაბამისი სამსახური კი სანათების აღდგენას ვერ ახერხებს. ის, რომ დაზიანებული სანათები ქალაქის ცენტრალური ქუჩის იერსახეს ამახინჯებს, სამსახურის უფროსმა იცის, თუმცა განათების სულ გამორთვაზე გადაწყვეტილებას თავად ვერ იღებს. კუპატაძე მოსახლეობის გამოხმაურებას ელოდება. თუ უნდა იგეგმება მისი აღდგენა, უბრალოდ მას სჭირდება თავიდან ამ წკალათის დაქირავება. ამ ხარჯს ჩვენ ვერ იდებით, გამომდინარე იქიდან, რომ ამ წკალათის შეძენას ვაპირებ. ხომ არ ფიქრობთ, რომ უნდა იყოს ჩაბნელებული და ჩამქრალი მთლიანად, ვიდრე დახურა დაამტკიცოს? მე ვფიქრობ, რომ იერსახეს ქალაქისას თუ კრიტიკულად არ დაუკვირდებით და არ მიუდგებით, არ ამახინჯებს და პირიქით უხდება ეს წარწერა. და თუ მოსახლეობა თვლის, რომ ჩავნელებული აჯობებს, კი ბატონო, გამოვდით. მარნეულის მუნიციპალიტეტს დღეს ვიშეგრადის დელეგაცია სტუმრობდა ვიზიტის ფარგლებში. მხარემა იმ მიმართულებებზე იმსჯელეს, რომელიც ორი ქვეყნისა და კერძოდ კი მუნიციპალიტეტების სტრატეგიულ მიმართულებებს შეეხება. დელეგაციის წევრები მარნეულში არსებული პრობლემებითაც დაინტერესდნენ. მხარემა სამომავლოდ განსახორციელებელ პროექტებზეც ისაუბრეს. საუბარი შეეხო მუნიციპალიტეტში არსებულ მდგომარეობას, გამოცდილებებს, თუ როგორ ვატკეთ ჩვენ ბიუჯეტს, რა მდგომარეობა აქვს, რა რესურსები გააჩნია მუნიციპალიტეტს. ეს ჩვენ ყველაფერი გადავეცით მათ. გამოთქვეს სურვილი ჩვენ საქართველოსთან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს. ვცდილობ თითოეულ მუნიციპალიტეტს ჩვენი ქვეყნების გამოცდილება გავუზიაროთ. დღევანდელ შეხვედრაზე მნიშვნელოვან თემებზე ვიმსჯელეთ, მათ შორის მუნიციპალიტეტების დამეგობრებაზე, რაც ფიქრობ ქვეყნებსა და კერძოდ მუნიციპალიტეტებს შორის ურთიერთობებს მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს. მოხალისეთა საერთაშორისო დღისადმი მიზღვლილი ღონისძიებების ფარგლებში დღეს მარნაულის მუნიციპალიტეტში მოქმედი ამერიკის მშვიდობის კორპუსის, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლებს შორის დისკუსია გაიმართა. ღონისძიების მიზანია მეტი დაინტერესებული პირის ჩართვა აღნიშნულ საქმიანობაში და სხვადასხვა სათემო პრობლემების დროული და მიზანმიმართული მოგვარება.
მინდა რომ ხაზი გაუსვათ მოხალისეობას, თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ეს დღესასწაული აღინიშნება 1995 წლის 17 დეკემბრიდან, როდესაც გაეროს გენერალურმა ასამბლეამ მიიღო ეს გადაწყვეტილება. მინდა რომ ბევრი ჩაერთოს ამ სფეროში და გაიგოს თუ რას ნიშნავს მოხალისეობა, დღევანდელი ტრენინგი ზუსტად ამას ემსახურება. ქრონიკაში რეკლამის დრო პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, ასე რომ დარჩით ჩვენს არხზე. სირიელი ამბოხებულები ქალაქ ჰომს ტოვებენ. შეტაკებები ისრაელში რეკლამის შემდეგ ქრონიკაში. ფრენტის მარკის ნავთობის ფასი 2009 წლის მინიმუმამდე დაეცა. ლონდონის ბირჟაზე ვაჭრობის შედეგად ერთი ბარელი ნავთობის ფასმა $40-მდე შეადგინა. ნავთობზე ფასების კლებას ოპეკის შეხვედრას უკავშირებენ, რომელიც გასულ პარასკევს გაიმართა. წევრი ქვეყნები ვერ თანხმდებიან ნავთობის მოპოვების შეზღუდვასთან დაკავშირებით, რაც ფასების შენარჩუნებას გამოიწვევდა. შეტაკებები ისრაელში, იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე, ებრაელი სამხედროების გამოჩენას ბეთლემის დასახლებაში მასობრივი არეულობა მოყვა. პალესტინელმა ახალგაზრდებმა სპეცრაზმელებს ქვები და ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები დაუშინეს. სამხედროებმა კი მათ წინააღმდეგ რეზინის ტყვეები გამოიყენეს. შეტაკებები მას შემდეგ დაიწყო, რაც პალესტინელებმა ებრაელი სამხედროების მიერ მოკლული 19 წლის მალიკ შაჰინი დაკრძალეს. სირიელი ამბოხებულები ქალაქ ჰომს ტოვებენ. აჯანყებულთა სამხედრო შენაერთებმა ქალაქიდან ევაკუაცია სირიის ხელისუფლებასთან მიღწეულის შეთანხმების შემდეგ დაიწყეს. შეთანხმების თანახმად ქალაქი ჰომსის სამთავრობო ძალების კონტროლს უნდა დაექვემდებაროს. ამბოხებულები იდლიბის პროვინციაში გადადიან, რომელიც ოპოზიციის ძალების კონტროლის ქვეშაა. გარეს შუამდგომლობით მიღწეულის შეთანხმების შედეგად ქალაქი ჰუმანიტარულ დახმარებას ბოლო ერთი წლის განმავლობაში პირველად მიიღებს. თამაშობის ბოლოს ტრადიციულად ამინდის პროგნოზის დრო დგება 10 დეკემბრის ამინდი ქრონიკაში. წალკაში დღისით +4 გრადუსი იქნება, ღამით -3 ფიქსირდება, თეთრი წყარო დღისით +8, ღამით -2. თბილისში +6 გრადუსი იქნება, დღე -5 იქნება, ღამით ბოლნისში +11 გრადუსამდე გადაწყვეტება, დღისით +3 იქნება, ღამით მარდაული +11, დღე +4, ღამით თბილისში +11 იქნება, ასევე დღისით +3 ფიქსირდება, ღამით გარდაბაში +12 გრადუსი სითბო იქნება, დღე +5, ღამით რუსთავში ასევე 12, დღისით +5, ღამით. ქრონიკა ამ ინფორმაციით დასრულებულია. დიდი მადლობა, რომ გვეყურეთ ნახვამდის.